მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ZD12J. დღეს ჩემთან ერთად არის ჩემი მეგობარი ნიკოლოზი. ზურია წერია რატომღაც და ჩვენ დღეს ვიღებთ სტუდენტის ცხოვრებას, ნაწილ ერთს. და მოდით შევუდგეთ ვიდეოს. გამარჯობა. ოხ. აქ წამ, აქ წამ. ნიკო, სად ხარ? დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. ბიჭო, ბიტა სად იყიდე? ბიჭო, ერთი მაღაზია იყო რა, წამოგაჩვენე. მეც მაქვს და მაგიტო გეკითხები. წამო, წამო, ერთი მაგარი ბიტა მაქვს მეორე. წამო, წამო. ეგ ბიტა ორი ბიტა რატო გაქვს? შენც გაქვს მე მგონი ორი ბიტა. მიყიდე უკვე? კი. აა, მაქვს, კი. ავიღებ მეორე ბიტასაც და ამ ბიტით ვიაროთ რა. მე ერთად ვა, ბოდიში. ორ წამ ამ ბიტას დავმალავ ჩანთაში. ორივე ბიტას და თოფსაც დავმალავ. წამო. საჭმელი მქონდეს და ამასაც დავმალავ. ხო, სად ხარ, სად ხარ? წამო, წამო და გაჩვენე. უნივერსიტეტი რომელზე გვაქვს? უნივერსიტეტში ბიჭო, ნახევარი საათით ადრე მოდი თუ დღეს. მე ისა უნდა გაჩვენე. რომელი საათია და რომელზე გვაქვს? ის სამზე გვაქვს, მაგრამ ორის ნახევარია. სად იყიდე ერთს? დავაგვიანეთ, მაგრამ აი აქ ვიყიდე, ნახე, ნახე. ბიჭო, ეკლესიაში იყიდე? არა, არა. ამერია, გზა ამერია, ძმა, გზა ამერია, წამო, წამო. არ რატო არაა? რა ვიცი ეს, მე მგონი დღეს ისვენებენ. აი აქ ვიყიდე, შალკერებში იყო. ვინც ხა იდგა აქ და მაჩუქა რა. კაი, წავიდეთ, მოდი ქალაქში. აიღე ახლა ეს ავიღე, ავიღე. და წავიდეთ რა ქალაქში. წინ წადი, წინ. წავიდა. მოიცა, მოიცა, ბილეთი? იქ მოგვთხოვენ მგონი. და ჩავდოთ ჩესტში. ოპა, წავიდა. როგორ ის? ფეხები წინ მაქვს. მზა. შენ. ოპა, მოვედით? კი ბატონო, მოვედით. მოიცა, თავისით გაჩერდე. ვა, ვა, ვა! ვა! არა! ჩაჯე. არა! გაჩი, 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 გაჩი. ამისთვის ჯარიმას იმას ვიზამ. ეს მოტეხე. მოკლედ გავიგეთ, გავიგეთ. მოიცა, ბილეთი ჩადე თუ შენი მე ჩავდო. მოიცა, მოიცა, აქ რა არის, ბრატ? კაი, ჩავდე ბილეთი. Only, what? ვა, რა მაგარ ადგილზე ვარ, მოდი. მოდივარ, მოდივარ. შენი ბილეთი იცოდე ჩავდე მე. სად ხარ? აი იქ რაღაც ჩასაცვლელი რო იყო ბრატ. აუ, აქ ბიჭო, ისინი მე წამოვიღოთ ძმა სკოლა. მეტროში? კაი, წამ. სკოლა რო დაგვიმთავრდება, წამოვიღოთ ისინი. რა ქვია, ლიანდაგები თუ რა ქვია იმას, წეღან რო ვსეირნობ. Minecraft. ბიჭო, სკოლა საით იყო? აქით მგონი. ხო, მაქითა, მაქითა. მე ელაიტრა უნდა მოვგზენ, ხო და ვიფრინოთ. ოპა, ოპა, ოპა. ბიჭო, მერე ეს სახლი ხო არ ვიყიდოთ სკოლის გვერდითაა. შენ დაწერილი გაქვს დავალება? დამავიწყდა ძმა. კაი. ავიდეთ მოკლედ რა. მეგობრებო, ლექციას ჩაგვიტარებენ, დავალებას მოგცემენ და დაგიბრუნდებით მოკლედ რა. მოკლედ ბავშვებო, თქვენ გაქვთ დავალებები, ჩაიხედეთ წიგნში. ოპა, აუ, ამას რა დაწერს? 85 500-ო, დავაი, ბრატ. მოიცა, მოიცა, აქ რა მინდა? გადამაწერინე, ბრატ, გადამაწერინე. 580. მადლობა. მეორეს პასუხი იცი? კი. აბა. ვიცოდი. მგონი 998. არა 999. 999. ბიჭო, ეს რა? ეს 999-ია, მართალი იყავი. აგი რა? მოდი 1000. 1999. 1000, 1000. არა, 1900. ბავშვებო, ნუ ლაპარაკობთ! კარგი ძმას. კარგი ძმას არ ვილაპარაკებ. აბა ვნახოთ ზაზასი. ხო, ყოჩაღ. აქ ხომ იცი რაც არის? დიახ. აქ 130 მესამე. ვიცი დაწერილი მაქვს. აქ რას უდრის? კაი, 15 უნდა 15 უნდა დავუმატოთ 23-ს გამოკრიბული 11. ეგ რამდენი? 12. 15 პლუს 12. ხო, რა უნდა მაგას 22. რა 22. 27 ყოფილა. მას დავამთავრე! მე დავასრულე მას. მომიტანეთ. მას. დამკვირვებელს მიეცით. მას აი შეამოწმეთ. აი, კი, სწორია ზაზაში. ნიკასიც სწორია. ყოჩაღ. ე, რამდენს გვიწერთ მას? მას? მას საშინაო დავალებაში ხომ იცით რომ ორიანი მიიღო ნიკამ და შენ ცხრიანი. ხო მას? ისე ათიანები. ანუ ნიკას უწერ 6-ს, შენ უწერ რამდენს? არის რომ ბიჭო არის. კარგი, ვიხუმრე. შენ გიყურებს ბიჭო. 9-ს გიწერთ ორივეს. აუ, კაი, წამო. დავალება ჩაიწერეთ საშინაო. ჩავიწერეთ. გადაფურცლეთ გვერდზე. დიახ მას. 700 პლუს რამდენი მას? 34. კარგი. 34. მერე მას მერე 800 800 პლუს პლუს 30. დიახ მას. გეყოფათ. კარგით მას. არა, ორი ჩაგაწერინეთ, ხო? მე მეგონა ხუთი ჩაგაწერინეთ. კარგი. 1299-ს პლუს 500. არა, ერთი. არა, 500, 500. 500 ჯობია, ხო, მართალი ხარ. მას ეხლა ჩემი ამოცანა შეიძლება? არა. თან დასრულეთ უკვე. ორი დაგვრჩა მას კიდე, ხუთი ითქვით თქვენ. ხო! ორი დაგვრჩათ? კაი, მაშინ 333-ს? არა. 66-ს. მინუს 44. მას რა მარტივია ეს უდრის 22-ს. რატო ამბობ? კარგი. წასალეთ ეგ მაქალითი. კარგი, წასალეთ ეხლა. მოკლედ მეგობრებო, ჩაგვაწერინებს მასწავლებელი და დაგიბრუნდებით. კარგი მეგობრებო, ჩავიწერეთ და ახლა მივდივართ სახლში. ნახვამდის მას. კარგად ბავშვებო. მას ზეგ მე გაცებული ვარ და ვერ მოვალ. <laughs> ხვალ მოვალ. კაი, წავედით. სად ხარ? ბიჭო, სად ხარ? ხო, წამ. სად ხარ? აგერ ვარ, წამო. აქედან არ იყო ჩასასვლელი. აქედანაა, წამო, წამო. ხო. მე ვიცი ბლატი. ეს რა სასადილოში წამო, ჭამოთ, ბიჭო, არ გინდა? სასადილოში წამო. ეგ არა, რამდენი სასადილო აქვს სკოლას? ტელევიზორი, ბიჭო. სად? აგერ. დავაი, მაგრამ ეს არ ითვლება პულტი აგერ. კაი, ვჭამოთ, მოდი. მოიცავს. ო რა კაია, რა კაია, რა კაია. რამდენი უნდა ცოტა. რამდენი უნდა? აქა სადღაც აქ უნდა იყოს. ვა, არავინ არა. ბიჭო, წავიდეთ. მოიცა ფულს მივცემ, მგონი ორი არის. ვარ ვცდები. ორი ემერალდია მე მგონი. არა, ერთი ემერალდია. კაი, დავუყარე რა. მე დავუყარე. კაი, წამო, წამო, წამო. კაი. ქვევით ჩავიდეთ, მე გავსკდი ძმა, მაგ სასადილოა კიდე. სადაა ჩასასველი სკოლაში დავუყარე. აგერ. აი აგერ. ნიკო. და გასასვლელი აგერ უნდა იყოს. ო. აგერ. იპოვე? კი. ამ სკოლის უკანა ეზოში გავედი. ბიჭო! აბა, აი გავედი, გავედი. აუ, მეც სკოლის უკანა ეზოში. <laughs> სკოლიდან გასასვლელი დავკარგეთ. მეგობრებო, გავალ და ოვეჭველი და რაღაც მეც. ბიჭო, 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 ბიჭო. მოდი ეს სახლი ვიყიდოთ, აგერ როა. შემდეგ ვიდეოში. ხო, შემდეგ ვიდეოში ამას ვიყიდეთ აუცილებლად, თავი მასე ნუ გაქვს მოგეხრება. როგორ? აი წეღან. ასე? <laughs> აუ რა მაგარია. ნუ ჩემი ეკრანიდან რო იყურე მოგეხრება რა. ბიჭო, ეს საით იყო? აუ დავალებების დაწერა ეხლა არ მინდა. ის საით იყო? ნახე რა მაგარი, მოდი რა. აი აი აი, არა, ეს არა, ზემოთ უნდა ავიდეთ ახლა. მეტროში არ ჩავიდეთ სადო? ხო, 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 მეტროში, მაგრამ სად ხარ? აგერ ვარ და ზევით როგორ ავიდეთ? წამო, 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 მომყევი, მომყევი მეგობარო, სკოლა საით იყო? ბიჭო, აგერაა მეტრო, მეტრო ესაა. ორ წამ წამ. ორ წამ ბიჭო, რა გვინდა ამ ქალაქში, წამო სახლში. მოიცეთ, მე ჩვენი იმის წავიდეთ, წამომყევი. ორ წამ მეტროს ვიპოვი რა. აგერა ბიჭო, მეტრო აგერა. კაი, მოვდივარ. ტაქსი მიმიყვანეთ რა გთხოვთ. ოპა, მომიყვანა ეგრევე, მაგრამ ჭედავს. სადაა მეტრო აბა? წამომყევი, წამომყევი. აა, აგერა ხო. ეს მეტრო არა, ეს მატარებელია. მეტროში რა გვინდა? წამო სახლში. კაი, წამოვიღე ამ. მომაქვს შენთვის. აა, მოგაქვს, კაი. წამო. ეს მაგარი ქალაქია. ვაფშე აქ გადმოვიდეთ, ის გავყიდოთ ძმა. კი, კი და ფულით აქ გადმოვიდეთ. კაი, შენ საით? კაი, მე აქეთ წავალ. არა, ორივე ერთად წავიდეთ. მოდი. წამო. წავიდა. წავიდა. ცოტა ცოტა არ იყოს ნელია. არასწორადაა გაკეთებული მოკლედ რა. ანუ მიწა აქეთ არ უნდა იყოს. მიწა? აუ, არასწორადაა ძმა. აუ, არ გვინდა. წაი, კაი, წამო. წავიდა უკან. ვა, უკან რა სწრაფად მივიდა. აა, ასეა სწორი ბიჭო. აა, აუ, რა ისინი ვართ ჩვენ. კაი, всё მოვედი. აუ, ის დავკარგე, ჩემი ისა. რა? არა, წავიდა ბიჭო. ვინ? ეგი, მეტროსის. აუ, ერთი დამედგი რა თუ გაქვს. კი, ერთი მაქვს ზუსტად. მიდი და დავეწევი. <laughs> კაი, კაი, წამო, წამო, აღარ გვინდა. წამო. კაი, ეს იყოს ღია. ან დავეც ხო? ხო. და აქ, უახ, ბილეთი უნდა დავტოვოთ მაგ. ბილეთი ხო ჩადე? კი, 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 ჩადე. კაი, მე ავიღე ერთი. აუ, ვაიმე 34 ჩავდე მანქანაზე. აუ, შენ ჩემი ის გაქვს, მაინც გაქვს. ჰა. მოიცა დაგიდგი. ჰა, დაგიდგი. კაი, ჩავჯექით და აუ, ახლა რო გუგმა იქნება ის ყველაფერი. აუ, ხო. აუ, არა. მაინც სწრაფად მიდის. მოკლედ მეგობრებო, ნახვამდის. ეს იყო ზუდუდ 12. აბა ჰე და აბა ჰო. Peace. ბაი ბაი.